საგარეოს თავდაცვის მინისტრი ბატონი ლევანი ზორია, შეიარაღებული ძალების გენერალთან კაპანაძე. გამარჯობათ ბატონებო! ილოცა სკოლის იუბილეს! მოშა! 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 დღეს მნიშვნელოვანი დღეა თქვენი სკოლის ისტორიაში. გვეწვია საფრანგეთის თავდაცვის მინისტრი, ქვეყნის მინისტრი, რომელსაც ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ სკოლის დაარსებასა და განვითარებაში. ჩვენ ძალიან ვაფასებთ და მადლიერები ვართ იმ მხარდაჭერისა და თანადგომისა, რომელსაც 10 წელია ფრანგული მხარე ინტენსიურად ახორციელებს თქვენი სკოლის მიმართ. თუმცა ეს თანამშრომლობა მხოლოდ სკოლით არ შემოიფარგლება, ის უფრო ფართოა. ჩვენ მხარდამხარ ვიდექით და ვდგევართ საერთაშორისო მისიების ფარგლებში და ჩემთვის ძალიან საამაყოა, როდესაც ვისმენ მათ შეფასებას ჩვენი სამხედროების მიმართ, რომ ჩვენი ბიჭები გამოირჩევიან ძალიან დიდი პროფესიონალიზმით და არიან ძალიან სანდონი აი დიდი და საპასუხისგებლო მისიის განხორციელებისას. ჩვენ ამ თანამშრომლობას მსოფლიოში უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის ბუნებრივია, როგორც საფრანგეთთან, ისე ნატოსთან და ნატოს წევრ ქვეყნებთან, ასევე პარტნიორ ქვეყნებთან ერთად გავაგრძელებთ, რისი ნათელი მაგალითია ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში 20-ის მივლენა საქართველოსთან. და მე მოხარული ვარ, რომ დღეს ეს ოცეული აქ იმყოფება და ამ ოცეულს ჩვენ ახლო მომავალში გავაცილებთ ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში, სადაც ჩვენ მინისტრებმა გადავწყვიტეთ, რომ მათ ვეწვიოთ, მოვინახულოთ და გვერდში დაუდგეთ. კიდევ ერთხელ გულითადად გილოცავთ სკოლის 10 წლის იუბილეს, გისურვებთ წარმატებას, პროფესიონალიზმის კვლავ და კვლავ ამაღლებას და კიდევ ერთხელ მინდა თქვენთან ერთად დიდი მადლობა გადაუხადო საფრანგეთის თავდაცვის მინისტრს, რომ პირადად ჩამობრძანდა, მას უშუალოდ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ამ სკოლის ხარდაჭერის საქმეში და თქვენი სახელით, სრულიად საქართველოს სახელით, მადლობას გადაუხდი მას ამისთვის. გაუმარჯო საქართველოს და საფრანგეთის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობას, მტკიცე და იყოს სანდო, როგორც დღეს არის უფრო მყარი და უფრო ძლიერი. Découvrir la prestigieuse école militaire de Satchkéré, c'est aller à la rencontre de soldats aguerris par l'entraînement difficile que réclame le combat en montagne. C'est également témoigner devant vous du partage d'une identité militaire et de savoir-faire tactique, ceux des troupes de montagne que la France et la Géorgie ont en commun. Être présent ici, c'est vraiment se trouver en contact de l'excellence militaire géorgienne et se porter au-devant d'une culture de montagne que nos deux pays ont en commun. Je veux le dire ici, la France est heureuse et fière d'entretenir avec la Géorgie une relation bilatérale de défense exceptionnelle. C'est bien de nation à nation que nous avons construit la relation qui nous rassemble aujourd'hui. Et je suis d'autant plus honoré d'être ici que je fais œuvre de pionnier en quelque sorte, puisque je suis le premier ministre français. Au fil des ans, c'est une véritable fraternité d'âme qui s'est développée entre les troupes de montagne géorgiennes et les chasseurs alpins. Une fraternité à l'image des valeurs militaires que nous partageons. Une fraternité qui est également à la mesure de ce que la montagne représente pour vous tous. საჩქერის სამხედრო პარტნიორ ქვეყნების მომზადება და გადამზადება.
arrivés ici, à l'école. Les pantalons, les chaussures, chaussettes. Il n'y a pas eu trop de difficultés de... დღეს ამ თომამზადების სკოლაში სტუმრად იმყოფებოდნენ საქართველოს და საფრანგეთის თავდაცვის მინისტრები. მათ სკოლას მიულოცეს 10 წლის იუბილე, ადგილზე გაეცნენ სკოლის ინფრასტრუქტურას, მათ დაათვალიერეს აღჭურვილობა და ასევე დაესწრნენ საჩვენებელ სწავლებას ინსტრუქტორების მიერ შესრულებულს. შედეგით კმაყოფილები იყვნენ. სკოლის ინსტრუქტორების მომზადებაში დიდი როლი არის საფრანგეთის მხარის მიერ გაწეული, ასევე მინისტრმა აღგვითვა დახმარება, რომ მომავალშიც ეს ორმხრივი თანამშრომლობის ფარგლებში გაგრძელდება სკოლის ინსტრუქტორების გადამზადება საფრანგეთის რესპუბლიკის სამთო ჯარებში. დღეს საქართველოს თავდაცვის მინისტრი და მასთან ერთად საფრანგეთის თავდაცვის მინისტრი გაესაუბრა აფრიკაში სამშვიდობო მისიით წარსაგზავნ ოცეულს. პირადი შემადგენლობა, რა თქმა უნდა, კმაყოფილია, მათ უფრო აუმაღდათ ამით მოტივაცია, უფრო მოტივირებული გახდნენ. მთელი პირადი შემადგენლობა ოცეულის მზად არის, რომ ეს მისია წარმატებით შეასრულონ. თითოეული სამხედრო მოსამსახურე არის უკვე ნამყოფი ცენტრალურ აფრიკის რესპუბლიკაში, აქვთ გამოცდილება მიღებული, აქვთ იციან ადგილობრივი მოსახლეობის წესჩვეულება, ადათი, ადგილობრივი კლიმატი, პირობები. მოკლედ, ოცეული მზად არის, რომ ღირსეულად, მაღალხარისხოვნად შეასრულოს დასახული ამოცანები.